გადაცემი სტუმარი, მიუხედავად იმისა, რომ ზრდა სრულია, ჩვენთვის მაინც ბავშვურია, მეგობრებო. ოღონდ ამ სიტყვების საუკეთესო გაგებით, რა თქმა უნდა. შეეგებეთ მომღერალი თიკა ჯამბურია და მისი შვილი ნინა ხოფერია, აპლოდისმენტები. Გესალმებით. Აუ შევწყვი, ესე იგი, თიკა, რა კიდევ ყოლია ოჯახის წევრები და მე არ გამომიცხადებია. მითხარი სახელები? ზოი და ტოკიო. ზოი და ტოკიო, გვარი? ჯამბურია თუ ხოფერია? ალბათ ჯამბურია. ჯამბურია, კი ბატონო. მოგესალმებით. დიდი მადლობა. კარგად. თავად? კარგად, ძალიან გვიხარია რომ თქვენთან. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ დღეს ჩვენთან ერთად ახარ სტუმრად და განსაკუთრებით ნინა სტუმრობა მახარებს მე. როგორ ახარ? კარგად. კარგად, ხო? ძალიან კარგი. განწყობა ხო კარგია? Რაც თავა, ეგ არის თავარ, ჩათვალე რომ საკუთარ სახლში ხარ და მეგობრებში ხარ, ასე რომ დავიწყოთ და გავიდეთ ძალიან კარგად ბოლოში. ესე იგი, თიკა, რატო მოხვედი ორი ძაღლით? იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ ძალიან გიყვარს ძაღლები. კი ბატონო, მართალია, მე ძალიან მიყვარს ძაღლები. ხარ გადავლახოთ ძაღლის შიში? ა? ხარ გადავლახოთ. შეიძლება, კი ბატონო. აი, აი, ოი, კი ბატონო. აი, გადავლახე, დიდი მადლობა. მე ვიცოდი რომ შენ ძაღლების გეშინოდა. ვალერიანი გაგფინმეს. Ara, ძალიან საყვარლებიანია, თუმცა ერთითაც შეგეძლო, მოსულიყავი ჯიმის ერთის ასეშენი, არ შემოვიდა და ისედაც და თუ მაგის პრევენცია გინდოდა. ესენი არიან დედაშვილი. დედაშვილი. აჰა. ტოკიო არის დედა და ზაის შვილი. აჰა, ორი დედაშვილი ყავს დღეს გადაცემაში სტუმრად ასე განა. ნინათი დავიწყებ შენის ნებართვით. ნინა, რამდენი წლის ხარ? 11 წლის. 11 წლის, ხო, და აი დედა რას გეუბნება ხოლმე? მე რო 11 წლის ვიყავი, მთელ შოუ ბიზნეს ვაზანზარებდი, არ გეუბნება? არა. არა, არ გეუბნება? შენ ხო იცი ისე რომ მართლა ესე იყო. შენ რა მოგწონს, აბა რა გიყვარს? აა მიყვარს ბავშვობიდან მიყვარს ძაღლები, დედამ შემოყვარა და კი ბატონო, კარგია. აა ბავშვობაში მინდა რა გამოსულიყავ ვეტერინარი. ვეტერინარი, მშვენიერი არჩევანია, კი ბატონო. მაგრამ მე დაფასებული პროფესიაა, ფოტო შორის დღეს ძალიან. მაგრამ მე შევიცვალე აზრი და ხატვა მიყვარს ძალიან და მინდა რა გამოვიდე გრაფიკული დიზაინერი. გრაფიკული დიზაინერი. ო, როგორი არაჩეულებრივი არჩევანი, ესე იგი ხელოვანების ოჯახია, დედა მომღერალი, შვილი მხატვარი, ძალიან კარგი არის, კი ბატონო, მივესალმებით. ეხა არ მითხრა ის ტოკიო ლექსყვება და ზოგი ცეკავს თორე ძალიან ხელოვანების ოჯახი გამო. სახლის დალაგებისას თიკა თუ დაკარგვია ზაღლები? არა, მაგრამ პატარა ზაზუნა გვყავდა სხვათა შორის, რომელიც რამოდენიმეჯერ დაგვეკარგა. რამოდენიმეჯერ დაგეკარგა? ტიპოვეთ მერე? აი, კი ბატონო. საბედნიეროდ კი ვიცი. საბედნიეროდ ტიპოვეთ, კი. აა ნახე, ესე იგი, შენი ბავშვობა რომ გავიხსენოთ, ანუ პატარაობიდანვე ქართული შოუ, ქართულ შოუ ბიზნესში ხარ, ხო? ხო და შენი თანატოლები რომ ჯეირანს თამაშობდნენ, შენ ჯეირანს ღეროდი, ასრულებდი, ხო? ესე იგი. რა უფრო ადრე ისწავლე ისე? აია თუ აი მერაბ სეფაშვილია და აი ირმა სოხაძე, რომელი უფრო? აი მერაბ სეფაშვილი. აი მერაბ სეფაშვილი და აი ირმა სოხაძე. და მერე იყო აია? მერე იყო აია ნამდვილად. კი ბატონო. ბავშვობაში გინდა პრეზიდენტობა? კი. მართალია? კი. და გამყიდველობა? კი. კი ბატონო, ესე იგი გამყიდველობა გასაგებია. ჩემი საყვარელი თამაში იყო გამყიდველობანას თამაში. ესე გამყიდველობანას თამაში რომ მე ასეცმერებს გადმოვალაგებდი და მთელ ოჯახს ესე დავსოდი და ქაღალდის ფურცლებს დაუჭრიდი და უნდა იყიდათ და მე აი ძალიან ეს ახლა ჩამოვიდა თურქეთიდან და ეს ახლა ჩამომივიდა იქიდან და ვგიჟდებოდი ამ პროცესზე გამყიდველობა. მე მარტივად აკეთებდი ფულს, ესე იგი ბავშვობაში გამოდი, ფურცლებს ყიდდი და ამ დროს პარალელურად კონცერტები მქონდა ხოლმე ხანფილარმონიაში. ტრანსპორტის სასახლეში და თან გამყიდველობანას თამაში. კი, არაჩეულებრივი. პრეზიდენტობა და გამყიდველობა. ეს გამყიდველობა გასაგებია ხა, რატომაც გინდოდა საკმაოდ ისეთი კარგი პროფესია, მაგრამ ეს პრეზიდენტობა რა გინდოდა? ბავშვი ვიყავი ალბათ და ვერ ვაცნობიერებდი. დღეს გამყიდველს უფრო მეტი უფლებები აქვს ვიდრე პრეზიდენტს. ამიტომ ვიკითხე უბრალოდ. ვერ ვაცნობიერებდი ეს უბრალოდ. სულელური ბავშვური გატაცება იყო. არა, კარგია. კარგი ოცნებები იყო პრეზიდენტობა და გამყიდველობა. კარგია ორივე ერთად რომ არ გინდოდა. გამყიდველი პრეზიდენტობა რაღაცა ეგეთი და გამყიდველობა და პრეზიდენტობა შეიძლება. ისე პრეზიდენტი რომ გახვდარიყავი, როგორ სამინისტროებს ჩამოვაყალიბებთ? აი, რასიზანთ მაგალითად. ალბათ ყველა ძაღლი ბედნიერი იქნებოდა საქართველოში. ეგეთი კარგია. მე ხეცი ზედმეტი სახელი მაქვს, თქვა, თაზოს მეძახია. თაზო? აბა თუ გამოიცნებ რატო? ძაღლებთან ასოცირდება. თაზო. თამაზელის ბაროშვილი. ვაუ, რა უცნაური ზედმეტი სახელია. თაზოს მეძახია, იმიტომ რომ აი, სადმე რომ მივიდიოთ, ყველგან ვაგვიანებთ მე და ნინა, იმიტომ რომ
cuchiașii tu să admeți zârlișe cu două noi jamat. Exalia în cărgi. Nu s-a vrut să-ți muzică o carieră. Și în zilele tale albumul stă arcui tica jamburi. Hoise. Ahals. Ahals. Se zice că cu el au jachși arii zilele tica jamburi au zile. Nu te se gândi. Rugur mui picres să cheli albumul să mai interesez. Dar tu ne bulivar pe vrei. N-a picri magram mai în zile rom. Ca cum chilo detalii. Ძალიან მარტივი ისტორია არის, მე გითხრა. მართლა? არ მჯერა, მაინც. რა დავარქვათ, რა დავარქვათ და მოდი ტიკა ჯამბურია დავარქვათ. მარტივი და საერთოდ. ხათი შეიძლება ერთხელ იცი, ჰელოვინზე ტიკა ჯამბურია ვიყავი. აა, როგორ მოგიყავი? ჯეირანის ფორმა მეცვა, წითელი კაბა, ჩემი ძველი კლიპის, სადღაც 2 წლის წინ ალბათ და ზუსტად იგივე ფორმა მეცვა, რაც იმ კლიპში და რომ ეკითხებოდნენ, ხაი მე რა ნაცნობი ტიკა ჯამბურია, ვეუბნები. და მე რა კარგი ტიკა ჯამბურია. ჰელოვინზე ვიყავი ტიკა ჯამბურია. აა, შენიერ. სვათაშორის მიმინდა ხ გამოუშვა ალბომის სახელით ლაშაღლუნტი. აჰა. ხო, იმიტომ გაიყიდება ძალიან კარგად, იმიტომ ჩემი რო დავარქვა, ხმე არა მაქვს სიმღერები და არ გაიყიდება და გელასაც ხო ხე გელა მეგობარია შენი და უნდა და დიდი ხნის ძალიან. კი, უნდა და ალბომის გამოშვება. ალბომის გამოშვება უნდა და მაგრამ ფიზიკურად მაგდენი მომღელის სახელაგვარი ალბომში არ ჩაეტეოდა და გადავწყვიტეთ რომ ამ ეტაპზე დროები თავი შევიკავოთ. ხო მასია გელა? რა სახელია? გაბა მითხარი ერთი. შავი სათვალე. აო, რა კარგია. დიდებული ალბომია. მაგარი ალბომია. შავი სათვალე. ტიკა დუეტი გაქვს დათო ხუჯაძესთან ერთად. ცისარტყელები. ხო და მაინტერესებს ნინა თუ აპირებს დათო ხუჯაძის შვილთან ერთად ჩაწეროს დუეტი ცისარტყელები 2 მაგალითად. კარგი იდეა არის. კარგი იდეა, მე ცუც არაფერს არ მომდა, არ მიჯერებს ეს ხალხი და კარგი იდეა რა თქმა უნდა. არის ცუდი იდეა. კარგი, არგი და ნინა? კი. სიმღერა გიყვარს ახლა თავისთავად. დიდად არა. მართლა? კი, ამბობენ რომ გამომდის სიმღერა, მაგრამ მე თვითონ არ. ხო, რომ არ გამოგდიოდეს, უკვე გამიკვირდებოდი. ხო, ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებულები ვართ ხასიათით. მე მიყვარს სცენა, ხალხმრავლობა, გამოჩენა, ნინა პირიქით. და ხანდახან ვიკითხები ხოლმე რომ მე ვარ დედა შენი თუ შენ ხარ დედა ჩემი თქო, იმიტომ რომ აი იმდენად სერიოზულია და სულ რაღაც შენი შევს მაძლევს და მარიგებს და იმიტომ რაღაც არა და როგორ უხდება ნინას ეს ეკრანზე ყოფნა ულამაზესი და ძალიან კარგი გოგონა არის და ძალიან დიდი ხვეწმით მოვიყვანე აქამდე ცხლა ამიტომ დიდი მადლობა გაგიმართლა სხვათაშორისი ბურმესი მადლობა რომ დაგდეთ პატივი და მოხვედით ჩვენთან როგორი დედა ტიკა სულ იძახი რომ ძალიან გამიმართლა რომ ტიკა არის ჩემი დედა, იმიტომ რომ ძალიან გამგებია და ყველაფერს უყვები და არაფერი არ მიწევს რომ დაომალო და რამე თუ დავაშავებ ისეც ეგრევე დედას ვეუბნები და მიგვარებს ეგრევე. ან საუკეთესო მეგობარია შენი დედა. კი, ჩემი საუკეთესო მეგობარია. ეს აი ძალიან კარგი. სანაერთ არც მიფიქრია ტიკა მთელს ქვეყანას უყვარს, უყვარდა და დღესაც უყვარს და ეხლა დარწმუნებულა რომ დედაც არაჩეულებრივი იქნება, როგორც ჩვენ გახსოვთ. ისე რომ ყველაფერზე მეტირება. მართლა? კინოში ვიყავით ეხლა ცოტა ხნის წინ და იმ ხელახმაზე ვტიროდი, რომ ეს იმალებოდა. იმალებოდა ბავშვი რა ცხვენოდა, რომ კარგი გე, თან ჩემი დაც იყო, ჩემი რა ჩემზე ხმამაღლა ტიროდა და ნინაი ბავში ძალიან შერცხვენილი იყო. აა, ახლა უყურეს სხვათაშორის ერთ-ერთ ქართულ საიტზე პირატულ ვერსიას ფილმის და იქ ვიღაც ტიროდა იმ კინოთეატრში და შენ იყავი? დიშასია. მე კიდე ვიღაც მეორე ტიროდა და იმედი არა, ტირილი ეგ არ არის პრობლემა, კარგია მესმიტირია კინოს, მაგრამ თავარია კომედია არისო, ხო? იმედია და მაგაზე არ ტიროდი. არა, კომედია არის ყანუტულად. აა, ახლა შეგიძლიათ იქა იტირო, არ არის პრობლემა. გელა სათვალე რატო უკეთია შენი აზრი? გულწრფელია. გულწრფელია და ყველაფერზე როეტირება რომ არ დავინახოთ გელას რემლები არ უნდა დავინახოთ თვალებს და მაგიტომაც აქვს უსათვალე. გელასთან ხომ არ აპირებ რამე კოლაბორაციას გეღამის შოუს ბენთან? სამომავლოდ. სხვათაშორის ძალიან მომწონს დაღამდება გათენდება რომელიც გააკეთეს და დიდი მადლობა. და რა ვიცი, სიამონებით რა თქმა უნდა, მე და გელა ძალიან ძალიან დიდი ხანი ერთმანეთს ვისნობთ, ბევრი ნამუშევარი გვაქვს ერთად და ძალიან ბევრი რაღაც მაქვს სხვათაშორის გელასგან ნასწავლი. კი ბატონო. დააკეთებთ ერთად სიტყვა პირობა გელა შევასრულა რა თქმა უნდა. ესე იგი ძალიან კარგად დავიწყეთ და ესევე ზღაპრულად და ლამაზად რომ დავამთავროთ დღევანდელი სტუმრობა, რა არის ამის საჭირო? ზღაპრულად რომ დავთავრდეს, პირველ რიგში უნდა დაიწყოს იმით რომ იყო და არა იყო რა. ხო, ესე იწება. თან ტიკა ჯამბურიასთან ერთად იქნება ყველაზე ზღაპრული დასასრული ალბათ და სასიამოვნო დღევანდელი გადაცემისთვის. მე მინდა მადლობა გადაგიხადო ტიკა. ნინა, უღრმესი მადლობა, ჩემო კარგო, ხშირად მეწია ხოლმე სტუმრად, იმიტომ რომ ძალიან კარგი გოგონა ხარ და ძალიან სასიამოვნოდ საუბრობ და კარგი სტუმარი ხარ, რაც თავარია. ამიტომ მარტო ძგელი ჩემთან გადაცემაში სტუმრად. და ხო, მაშინ ტიკა, ერთი სიმღერა ამ აპლოდისმენტების ფონზე ჩვენს ბაყურებელს რომ აჩუქო. დიდი მადლობა.